სატელეკომუნიკაციო სივრცე და პანდემიამ რა გავლენა იქონია კოვიდ-19-მა საინფორმაციო და სატელეკომუნიკაციო სფეროზე საქართველოში და მსოფლიოში და რა გამოწვევების წინაშე დგას სექტორი. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი ნატახტარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორი ნიკოლოზ ხუნძაგიშვილია. მოგესალმები. ჩვენს კითხვებს კი Huawei საქართველოს კორპორატიული დირექტორი თამთა შარაშენიძე უპასუხებს. ქალბატონ თამთა, მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მოგესალმებით თამთა. მცირე განმარტება მაყურებლისათვის, Huawei ეს არის ჩინური მულტინაციონალური, შეიძლება ითქვას ტრანსნაციონალური კომპანია, რომელიც 170-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი საკუთარი პროდუქციითა და სერვისებით. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი საინფორმაციო და სატელეკომუნიკაციო სფეროს წარმომადგენელია. როგორც მინიმუმ ორი მიზეზის გამო გვინდოდა Huawei საქართველოს წარმომადგენლის მოწვევა. პირველი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის, რომ თქვენი შეფასება, Huawei-ის შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი სიტუაციის ფონზე, რა გავლენას ახდენს პანდემია ანუ ჩვენი ცხოვრების სტილის ცვლილება ამ სფეროზე, ICT სფეროზე, ანუ საინფორმაციო და სატელეკომუნიკაციო სფეროზე და მეორე მიზეზი პირადად ჩვენი სტუმარია, იმდენად რამდენადაც საუკეთესო მაგალითია, ასე ვთქვათ, ქალი ლიდერის ბიზნესში. და ჩვენ ბიზნესპარტნიორის გუნდი მთლიანად ხარს უჭერთ ქალთა გაძლიერებას ეკონომიკაში, ბიზნესში, განსაკუთრებით ტექნოლოგიების სფეროში. და დაუბრუნდეთ ჩვენ შეკითხვას, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თქვენი შეფასება მოვისმინოთ ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ მართლა ექსტრაორდინალური სიტუაცია გვაქვს, მაგრამ ერთის მხრივ საინფორმაციო ტექნოლოგიები და სატელეკომუნიკაციო ტექნოლოგიებზე უფრო მეტი მოთხოვნა გაჩნდა გლობალურად. თქვენი შეფასებით რა გამოწვევები, რა შესაძლებლობები და რა პერსპექტივები შეიძლება გაჩნდეს ამ პანდემიის ფონზე. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. რა თქმა უნდა, პანდემია დიდი გამოწვევაა ყველა სექტორისთვის, მათ შორის ტელეკომუნიკაციისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, Huawei არის გლობალური კომპანია სატელეკომუნიკაციო სექტორში და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის ის, რომ მოხმარება გაიზარდა ზოგადად სატელეკომუნიკაციო ბიზნესში. ეს იქნება მობილური ინტერნეტის თუ ფიქსირებული ინტერნეტის, რამაც დატვირთვები გაზარდა გლობალურად, არა მხოლოდ საქართველოში და პრინციპში შეიძლება ესე დავარქვათ, რომ ეს არის გამოწვევა ინტერნეტისთვის ზოგადად. რაც შეეხება საქართველოში, ინტერნეტის მოხმარება გაიზარდა 200%-ით და უნდა აღნიშნოთ, რომ Huawei თანამშრომლობს ადგილობრივ ოპერატორებთან და ადგილობრივმა ოპერატორებმა მოახერხეს ამ ძალიან დიდ დატვირთვის გაძლება და ძალიან წარმატებულად მაღალი ხარისხის სერვისის მიწოდება თავისი კლიენტებისთვის თუ მომხმარებლებისთვის. ასევე ეს პანდემია, ასე ვთქვათ, და ტელეკომუნიკაციის ბიზნესისთვის არის ერთგვარი როგორც გამოწვევა, ისევე ახალი შესაძლებლობა, რომელმაც დააჩქარა ბევრი პროცესი, ან ციფრული ბიზნესის აჩქარება გამოიწვია, ესე ვთქვათ. თქვენთანაც შეგიძლიათ დააკვირდეთ, რამდენად გაიზარდა ონლაინ შესყიდვები, მნიშვნელოვანი გახდა ციფრული განათლება, ტელემედიცინა და სხვა მსგავსი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებები. თამთა, ამ კონტექსტში მინდა გითხოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ჩვენს გარშემო იცვლება, რაღაცები იცვლება, ისე ვეღარ ვიცხოვრობთ, როგორც აქამდე ვცხოვრობდით და digital driven, ანუ ციფრული მიმართულებით იქნება ძალიან ბევრი, რა ვთქვათ, გარღვევა და ეს აბსოლუტურად გასაგებიც არის. ჩვენ ვიცით, რომ Huawei ერთ-ერთი პირველი კომპანია იყო ჩინეთში, სხვა კომპანიებთან ერთად, რა თქმა უნდა, რომლებმაც მაგალითად მაღალი ტექნოლოგიები, როგორიც არის artificial intelligence, ანუ ხელოვნური ინტელექტი შემოიტანეს მედიცინის კუთხით, მათ შორის დიაგნოსტიკის კუთხით. თუ შეიძლება ამაზეც გვითხრათ, რა მიმართულებით მუშაობთ ახლა ამ მომენტში და რა შეიძლება ჩვენთვისაც, საქართველოსთვისაც ბენეფიტად, რომ ეს ტექნოლოგიები ამ კონკრეტული, თქვათ, პრობლემის გადასჭრაში გამოვიყენოთ. ხელოვნური ინტელექტი და ეგრეთ წოდებული big data ხდება ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ ციფრული ტექნოლოგიების. ეს არის ანალიტიკური დიდი პლატფორმები, რომელსაც შეუძლია უაღრესად დიდი მონაცემების ძალიან მოკლე ვადაში გადამუშავება, რაც მონაცემებს საათებიდან წუთებში და შეიძლება წამებშიც გვაძლევს.
პირობითად იგივე ჩინეთში მაგალითად მოხდა კორონავირუსთან ბრძოლის ერთ-ერთი მაგალითი იყო ის, რომ შეიმუშავეს ოპერატორებმა და ჩინეთის სახელმწიფომ პლატფორმა, სადაც ხდებოდა მონაცემების დამუშავება და მოსახლეობის ინფორმირება იმის შესახებ, იმყოფებოდა თუ არა იმ ზონებში, სადაც ეს კორონავირუსი ფაქტები იყო უფრო მეტი, რამაც ადამიანებს ხელი შეუწყოროს იმ ტერიტორიებს არ მიკარებოდნენ, ესე ვთქვათ. ასევე პოსტ-კორონა პერიოდში ჩინეთში, რომელიც ეს პროგრამა დღესაც გამოიყენება აქტიურად და მოსახლეობა ძალიან კარგად იყენებს ამ შესაძლებლობას. თუ მაგალითად არის ესეთი სიტუაციები, თუ მაგალითად დაფიქსირდა კორონავირუსის შემთხვევა ავტობუსზე, ის რეისი ჩერდება და ყველა მგზავრს ეგზავნება შეტყობინება, რომ ამ ავტობუსის ნომერზე არსებობდა ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ინფექცია და შესაბამისად ის ადამიანები უკვე წინასწარ მიმართავენ სამედიცინო დაწესებულებებს, ვიდრე მათ სიმპტომები გამოუვლინდებათ. ტელემედიცინის სფეროში არსებობს დიდი გარღვევები და ინერგება ეს პროექტები, ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაწყებით ეტაპზეა, მაგრამ უახლოეს მომავალში ეს ნამდვილად შეცვლის ეს ყველაფერი ჩვენ ცხოვრებას და უფრო გავხდებით ციფრულ სამყაროზე დამოკიდებულები. გასაგებია, ონლაინ აპლიკაცია საქართველოშიც ამოქმედა, რომელიც ინფიცირებულთა შესახებ ინფორმაციას მოგვაწვდის. საინტერესოა ჩვენ ქვეყანას როგორია პერსპექტივა, რამდენად გვაქვს განვითარების საშუალება თუნდაც ციფრული ტექნოლოგიებისა და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. როგორია პერსპექტივა? აღსანიშნავია, რომ საქართველოს სხვათა შორის საკმაოდ წინ არის ტექნოლოგიურად. ყველა ის თანამედროვე ტექნოლოგია, რომელიც არსებობს ტელეკომუნიკაციაში, თითქმის ყველად ენერგილია საქართველოში, საქართველოს ოპერატორების მეშვეობით, ჩვენი პარტნიორების მეშვეობით, ესე ვთქვათ, ხელმისაწვდომობა არის უახლოეს ტექნოლოგიებზე, ხელოვნური ინტელექტის დანერგვის ეტაპებიც ნელ-ნელა უკვე იწყება, ჯერ მცირე მასშტაბით, რა თქმა უნდა. თუმცა Huawei თავის პარტნიორებთან ერთად მუდმივად ახორციელებს უახლოეს ტექნოლოგიების შემოტანას საქართველოში და მათ შორის უახლოეს მომავალშიც ველოდებით, რომ ის მოწინავე ტექნოლოგიები, რომელიც უკვე არსებობს ბაზარზე, ნელ-ნელა დაინერგება საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ამ პერსპექტივისათვის. მეც არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა ქართულმა ტელეკომუნიკაციის სივრცემ გაუძლო ამ დაწოლას და მეცაც გეტყვით, ერთ-ერთი მოწინავეები ვართ არათუ რეგიონში შეიძლება ითქვას, თქვათ აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაშიც კი. მე მინდა შემდეგი არაპოლიტიკური, რა თქმა უნდა, და არაპოლიტიზირებული შეკითხვა დავსვა. ძალიან ბევრი, თქვათ, კომპანია ქვეყანა დღეს უკვე ფიქრობს, ნორმალურად რომ თქვათ, გადახედოს ჩინეთთან საწარმოო ურთიერთობებს, მაგალითად. თქვენ როგორც გლობალური კომპანია ჩინური წარმოშობის, ხომ არ ფიქრობთ, რომ მომავალი, ასე თქვათ, აუთლუკისათვის, თქვენი პერსპექტივისათვის, თქვენ რომ დაიწყოთ, მაგალითად ამ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოსთან საუბარი წარმოების განვითარების თვალსაზრისით? ესე ვთქვათ, მომავალი ჯერჯერობით ბუნდოვანია. ესე ვთქვათ, არ ვიცით რა იქნება. ველოდებით, ესე ვთქვათ, მოვლენათა განვითარებას, რა მოხდება პოსტ-კორონავირუსის პერიოდში. რაც შეეხება წარმოების საკითხს, ეს თემა ხშირად არის წამოჭრილი და რა თქმა უნდა ჩინეთიც განიხილავს წარმოების დივერსიფიკაციას. რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს ალბათ ჯერ კიდევ არ არის მზად ამხელა საწარმოების ასაშენებლად იმდენად, რამდენადაც ჩინეთთან შედარებით მაინც უფრო განიცდის, ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის ნაკლებობას, კვალიფიკაცია, მუშახელის კვალიფიკაცია არის საკმაოდ დაბალი და ჩვენ გვჭირდება განათლებაში ინვესტირება, რაც ხელს შეუწყობს შემდგომ იგივე ამ წარმოებების თუ, ასე ვთქვათ, განვითარების ლაბორატორიების გადმოტანას მაგალითად. თქვენ ახლა პრაქტიკულად რეკომენდაცია მიეცით საქართველოს ხელისუფლებას იმისათვის, რომ მაგალითად თქვენსა და ხელისუფლებას შორის, ქვეყანას შორის შედგეს, თქვათ, კარგი სინერგია და ვისაუბრო, თქვათ, მაღალ
ტექნოლოგიური საწარმოების შექმნაზე. ერთის მხრივ ინფრასტრუქტურული მომენტი, მეორეს მხრივ განათლება, ეს არის ორი ძირითადი კომპონენტი, თუმცა თუ დღესვე არ დავიწყეთ, ჩვენ არასოდეს არ ვიქნებით მზად. მეცაც გეტყვით, რომ როდესაც თქვა ჩვენ საუბრობთ მაგალითისათვის, რომ დიზაინის კონცეფციიდან დაწყებული დამთავრებული წარმოების გაშვებამდე, როგორც მინიმუმ სხვადასხვა საწარმოს რა თქმა უნდა სხვადასხვა დრო ჭირდება, თუმცა ამ ტექნოლოგიურ სფეროში ეს არის დაახლოებით 6-დან 9 თვემდე, ეს საკმარისი უნდა იყოს ჩემი აზრით იმისათვის, რომ ვთქვათ მოვამზადოთ შესაბამისი სპეციალისტები, იმიტომ რომ ამისი ბაზა ჩვენ გვაქვს. და ბოლო შეკითხვა მინდა გაგისვათ, დღეს რა თქმა უნდა ეროვნულმა კომისიამ, ტელეკომუნიკაციის ეროვნულმა კომისიამ გაავრცელა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რასაც აბსოლუტურად ვიზიარებ და ვეთანხმები, რომ საქართველოში ეკონომიკა ვერ განვითარდება ისეთი სისწრაფით, თუ არ იქნება მაღალი ხარისხის ინტერნეტი, თუ არ იქნება 5G საქართველოში. თქვენი აზრი მინდა მოვისმინოთ, თქვენ როგორც ერთ-ერთი ლიდერი მსოფლიოში 5G-ის თვალსაზრისით, თქვენ რა გეგმები გაქვთ, რა პერსპექტივები გაქვთ და როგორ ეთანამშრომლებით ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხელისუფლებას იმისათვის, რომ საქართველოში 5G ტექნოლოგია დაინერგოს. რა თქმა უნდა 5G ტექნოლოგია არის ესე ვთქვათ მომავალი ტელეკომუნიკაციის 5G-ს შემოაქვს ახალი პერსპექტივები, ახალი მიმართულებები, მათ შორის ხელოვნური ინტელექტისთვის 5G ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება და ინტერნეტის სისწრაფე, ამჟამად მობილური ინტერნეტის სისწრაფე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მუდმივად თანამშრომლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენს პარტნიორებთან, არსებულ ოპერატორებთან და სახელმწიფოსთან ერთობლივად 5G-ს დანერგვასთან დაკავშირებით. ძალიან სასიხარულო ინფორმაციაა, რომ სიხშირეთა გამოყოფა მოხდება 2020 წელს და ეს თემა აღარ გადაიდება. როგორც კი სახელმწიფო მიიღებს რეგულაციას, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პარტნიორებთან ერთად მყისიერათვე მოხდება ამ ტექნოლოგიის დანერგვა საქართველოში. დიდი მადლობა თამთა საინტერესო საუბრისათვის, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და დავაფიქსირო, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი ქალი ბიზნესში, განსაკუთრებით ეკონომიკაში, განსაკუთრებით ტექნოლოგიების მიმართულებით, კი ჩვენი ქვეყანა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ქალთა გაძლიერება მოხდეს, ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეს გაეროს მდგრადი განვითარების ერთ-ერთი პრიორიტეტიც არის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. ბატონ ნიკოლოზ, ვიდრე დავასრულებთ, თქვენთანაც მექნება კითხვა კოვიდ-19-ის გამოწვევის ფონზე. როგორ შეაფასებთ, რამდენად დახვდა საქართველოს მზად გამოწვევებს, როგორ უწყობს ფეხს ციფრულ ტექნოლოგიებს თუნდაც და რამდენად მზად იყო ქვეყანა ამ გამოწვევებს? ორი მიმართულება იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ერთი, რომ საქართველოს საბედნიეროდ იყო მზად ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, თუმცა ეს ინფრასტრუქტურა იმდონეზე არ იყო, რაზედაც ვისურვებდით, მაგალითად 5G ტექნოლოგიები ჯერ კიდევ არ არის საქართველოში, თუმცა ჩვენმა მობილურმა ოპერატორებმა, ტელეკომუნიკაციის სპეციალისტებმა ყველაფერი გააკეთეს და ჩვენ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, წინაპირობა ქონდა ამისი, ყველაფერი ახალი იყო საქართველოში, ახალი ტექნოლოგიების დანერგვა ადვილად ხდება, იმიტომ რომ პატარა ქვეყანაა და დიდი ინვესტიციები არ არის ამისათვის რაღაც გლობალური საჭირო, შესაბამისად ეს კომპონენტი და ჩვენ ყველამ ჩვენ თავზე ვიგრძენით, როდესაც სახლებში ვარ და ასევე სარგებლობის შემთხვევით კიდევ ერთხელ მოუწოდო მოსახლეობას, რომ დავრჩეთ სახლში, ეს არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი და ბრძოლა ამ პანდემიის წინააღმდეგ. ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ინტერნეტთან წვდომა არის პრაქტიკულად შეუფერხებელი. კი შეიძლება იყოს რაღაცა შეფერხება, თუმცა ჩვენ არავის ეს პრობლემა არ შეგვქმნია. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ მიმართულებით ყველაფერი იყო სწორად გაკეთებული. რაც შეეხება სხვა მიმართულებით, რასაც დღეს მთავრობა ახორციელებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოლოდინები იყოს სწორად მართული და დღეს პოზიტიური მოლოდინები გვაქვს ყველას, იმდენად, რამდენადაც ძალიან დიდი პაკეტი დახმარების საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების უკვე დაანონსდა. ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს და მოლოდინი პოზიტიური, რაც ნაკლებად აწვება წნეხად უკვე თქვათ იგივე ლარის კურსს და ეს ყველაფერი გამოიწვევს, რომ მაქსიმალურად დანაკარგების გარეშე და პოზიტიურად გადავიტანოთ ეს პრობლემა. დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე, დაიცავით სოციალური დისტანცია და დარჩით სახლში. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.